Obiectivul განაგრძობს ეთერში ალ რადიო მაუწყებლობას უყურებთ აუსმენთ სტუდია ნომერ 8, რომელსაც მომდევნო 2 საათის განმავლობაში გაუძღვებით მარიამ ბუჭაშვილი და გიორგი კასრაძე. მარიამ, გამარჯობა. მოგესალმები გიორგი, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს. როგორც ჩვენ აღნიშნეთ, მომდევნო 2 საათის განმავლობაში სტუდია ნომერ 8 იმაუწყებლობს პირდაპირ ეთერში. მაყურებელს კი უპირდებით საკმაოდ საინტერესო გადაცემას. ვისაუბრებთ როგორც ქვეყნის შიგნით მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, ასევე საუბარი მოგვიწევს სოფლიოში მიმდინარე პროცესებზეც. დავიწყოთ Bucharestis summitit 2008 წელს NATO-მ საქართველოს და უკრაინას უთხრა, რომ ეს ორი ქვეყანა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი აუცილებლად გახდებოდა. 14 წელი გავიდა, NATO-ს წევრი სახელმწიფოები კვლავ ბუქარესტში შეიკრიბნენ და კვლავ მისცეს პირობა საქართველოსა და უკრაინას, ასევე სხვა სახელმწიფოებს, მათ შორის ბოსნია-ჰერცეგოვინას, რომ ეს სახელმწიფოები აუცილებლად გახდებიან NATO-ს წევრები. თუმცა არანაირი დამატებითი სამოქმედო გეგმა ან ის აუცილებლად გასატარებელი რეფორმები, რომელიც კიდევ უფრო მეტად დაგვაახლოებს ნატოს, ჯერჯერობით არ გაჟღერებულა. დღეს მინისტერიალი იმართება და მინისტერიალზე ასპირანტი სახელმწიფოებიც არიან მოწვეული, მათ შორის საქართველოც, უკრაინაც. დამკვირვებლის სტატუსით ამ პროცესს ესწრება ნეიტრალური მოლდოვა. გაკეთდა განცხადებები, რომ მოლდოვამ აღნიშნული გაწყვეტილება მიიღო მას შემდეგ, რაც რუსეთსა და უკრაინას შორის საომარი მოქმედებები დაიწყო. თავს ნეიტრალური სტატუსით კი მოლდოვა დაცულად ვერ იგრძნობს და ამიტომ არის აუცილებელი ახლა მისი გაწევრიანება ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. საინტერესოა ფინეთისა და შვედეთის მაგალითიც. ნატოს 30-ივე წევრი, 28 წევრი სახელმწიფოს პარლამენტმა უკვე მოახდინა რატიფიცირება ამ სახელმწიფოების ამ ორგანიზაციაში გაწევრიანებას და პრაქტიკულად დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ 28 წევრის ნაცვლად ნატოში უკვე 30 წევრი სახელმწიფოა. აქედან და ბოლო ორი პირდაპირ საზღვარზე მდებარეობს რუსეთის ფედერაციასთან და გაკეთდა განცხადებები, რომ რუსეთმა ნაცვლად იმისა, რომ ნაკლები ნატო მიიღო მის საზღვრებთან, მეტი ნატო მიიღო იმ კონფლიქტის შედეგად, რაც უკრაინაშია. ჩემი საუბრის პარალელურად ბატონ მალხასტოფურიას ეგრიმებოდა, მე სტუმრებს გაგაცნობთ. ბატონი მალხასტოფურია და ბატონი მამუკა კარტოზე არიან ჩვენი გაცემის სტუმრები. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. გეგმებოდათ, როდესაც მე საუბრობდი ბატონ მალხას ნატოს მინისტერიალზე გაკეთებულ განცხადებებთან დაკავშირებით და იმ აუცილებელ პირობასთან დაკავშირებით, რაც ნატომ განისაზღვრა საკუთარ დღის წესრიგად, რომ საქართველო და უკრაინა მიიღოს თავის რიგებში, თუმცა ამ განცხადებების მიღმა ვერაფერი სინამდვილეში ჩვენ ვერ დავინახეთ. 2008 წლის ბუქარესტის სამიტზე მიღებულ გაწყვეტილებას მოყვა საომარი მოქმედებები საქართველოში და ტრაგიკულად დასრულდა ეს პროცესი ჩვენთვის, ორი რეგიონის აღიარება ასობით დაკარგული სიცოცხლე დამატებით, ჩვენ ჯარისკაცების ასევე მშვიდობიანი მოქალაქეების წაღებული დამატებით ახალგორი და კოდორი. 2014 წელს მაქსიმალურად დაახლოებული უკრაინა იღებს ყირიმის ანექსიას რუსეთის ფედერაციის მხრიდან და მიერთებას და ასევე პრობლემებს დონბასის ტერიტორიაზე, რომელიც მოიცავს დონეცკისა და ლუგანსკის ოლქს, ხოლო მას შემდეგ, რაც უკრაინამ არამხოლოდ ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გადაისაუბრა ზელენსკიმ, არამედ ისიც თქვა, რომ ბირთვულ სახელმწიფოდ უნდა აქციოს უკრაინა, მიიღო სრულმასშტაბიანი ომი და დღეს აი მთელი მწუხარებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკრაინა აღგავა რუსეთმა პირისაგან მიწისა, იმიტომ რომ თუ მიწისაგან პირისა როგორ არის გამოთქვა, მთლიანად ყველანაირი ინფრასტრუქტურა მოურღვია და მოუშალა ამ სახელმწიფოს. ამ პირობებში შემოგვაცალეს ტერიტორიები, დაუკარგეთ მოქალაქეები, მთელ უბედურებებში ვართ ორივე სახელმწიფო და მაინც პირობა იმის, რომ გავხდებით ნატოს წევრები. თქვენ რატომ გაგერიმართ? არ ვიცი, თქვენ რო თვითონ 2008 წელს რო შეგპირდე და მას ვერ 14 წელი გავიდა და ნუ 14 წელიწადში უნდა გაიზარდა სადამე. ისე რომ იგივე შეგპირდენ, აი რა არის ისე 14 წელი სადაბაში, რომ 14 წელს გახდება თოვლის ბაბუოს წეს და აღარ უნდა ჯეროდეს და თუ 14 წელს ასაკში კიდე ჯერა იმ ბავშვის გონებრივი შესაძლებლობები შესავარაუდოდ შეზღუდულია. აი დაახლოებით აი ამ ინტელექტია ქართული პოლიტიკური სპექტრის დიდი ნაწილი. ისე გეოგრაფიის დაზუსტებისთვის ორივე ქვეყანა არ არის რუსეთის მოსაზღვრე, შვედეთი არ ესაზღვრება რუსეთს, ხოლო ფინეთი ესაზღვრება. უბრალოდ დავაზუსტე. და რაც შეეხება ახლა ახალ შეპირებას, რომ თქვენ კვლავ იქნებით ნატო, მე არავარ წინააღმდეგი რომ ამ სამიტებზე რომ დავიაროთ, როგორც აი ესე მაყურებლება უსმინოთ იმ სხვა შორის ნატოს პირველი პირებისგან არა რაღაც მესამე და მეოთხე პირებისგან რაღაც ბუტაფორიულ დაპირებებს, თან ნატოს შესვლაზე არა საუბარი, აქ არის ნატოს კარებთან კიდევ უფრო ახლოს მიახლოებაზე. ისინიც არ იძახიან გაბართულად, რომ საქართველოს ნატოს წევრი გახდება, ამას მხოლოდ ქართველი პოლიტიკოსები იძახიან. იქ გვეუბნებიან რაღაც გაუგებარ ფრაზებს, დაუმთავრებელ წინადადებებს და ნუ ხშირ შემთხვევაში
Este nădădebebi aris, ai rogut ca tu pro rusetis gazagonat, nădăcoam de arăt ce am tuis. Ce am dat sâmbătă xarot, răt sâmbătă samidze moxta da răt xdeva, ce am dat sâmbătă xarot meotulir. Să cât o sâmbătă xarot arisiso, nătos da eurocaușiris gat eurianebes, cadab mă da itca septmanetan. Anu e sori, etvaniz gan sulia, chinar sobriuat, samhedru tolsazrit, ola nairat, gan schoebuli, structura, rațari, eurocaușii, da, rațari, NATO, amis gada mandait ca seta. Da, economiuri, forumis, machori, sistem de lauri, sugurcari, eurocaușiri, eurobis, bomhrebi, salsahat, patriotale, asida, alavat, bomhrebi, sakatolo, acțiu, samzolo, poligonada, samzolo, mindroada, arguindaro, stați în ahaze, la ușualot, rusetis, midmaze, ce perechit, bomhrebator, arsebuli, jari, rațari, rusetis, isați gauides, da, aratu, isjari, idgez, da, meori, jari, inda, uhenot, da, rodis, bomhrebat, imatomida, sakatolos, gat, rat, radiațiuli, capți, nebuli, da, pe radiațiul ăla gamski de buli, mindrușe, cum am dui la tara, ce interese și amito, amoriz ma, romel, certi moxos, da, meori, amoxos, da, etrul, etroare, am zis, sau bar, ce suco, biu, rebelier, sau ce se zanat la zale, ara soție, sau ce ma, copila, euroca și euroca și rico, da, NATO, NATO, ico, are cu ea nebirul, NATO, seuria, dar are euroca și seuria, da, are cu ea nebirul, euroca și seuria, NATO, seuria, biar are. Da, scoate și oris. Păi, da, tu, sacatul, sazref, zmetat, nu mocțos, al mocțos, că itvalisine ven zlieri turketi sa zreps, da zlieri turketi sa gare o sacpe da ministru, sunt liat gat, camut, kmit, ai pida pe gerut cu managanac, da diplomati ura, da mereu cu cartulat, halhurena ze man, rad cu gasagemat, absolut, tot cu lasi. Mantcaro, eurocaușiri, ertiani, organismi, moțcoete, tarșe, ile, mai se costă, da, cu ce am gulis, cu am imitorul. Ce sahmel tu sa zvari, vergo ecrem, eurocaușiri, ta tu turketi, argahta, eurocaușiri, se ui. Anu, anu, m-am pierdut pe tu caro, ara naida tarda ușo, saca tu sa eurocaușiri, se ui, tu tito turketi, arikna, euro, da, bi se turket zalianu, da, ce am savit, rogor, ce am migocini, eurocaușiri, ce am zis, mungebiani, da, economiuri, forum, istu sa i martlaviza, da, zitati problema, raca este, zitati ubedureba, rog, ana itzleba, da, mosahleba, itzleba, izgacireba, schotava, da, uigața, uschot, omele, bi se mude, am și sa ceva, tu hedat, te-a dat, da, se economiura. Მოსახლეობის ცხოვრების დონის აწევა, რაც უკვე არათუ შეაჩერებს მიგრაციას, ვფიქრობ უკან დაიწყებენ დაბრუნებას, იმიტომ რომ არავის არ უნდა ვთქვათ გადახვეწლათ ამერიკაში ცხოვრება, თუ აქ ექნება ანალოგიური პირობები, ხო? ეს ორჯერ ორი ოთხია და არავინ არ ვთქვათ, რომ ქართველებს ახლა არ მოწოთ ის მიწაწყალი და ეს ხო ესე არ არის, ყველა მიცით. Ძირითადად მიდიან, მე ოჯახიც ვიყავდ და დაკარგულია ის უკვე საქართველოსთვის სამუდაოდ. Ჩვენ არა ვართ სომხები ძლიერი მის მატარებლები, რომ იქ თავიანთი ისჩექნან სახე და შეინარჩუნო. Არა, ქართველი მესამე თაობა უკვე დაკარგულია იმას. Აღარც ენაიცის, აღარც სამშობლოს ადარის ის ტერიტორია და აღარაფერი იკარგება. Ეს არის ფაქტი ახლა. Როგორც გინდა ვალამაზოთ და შევღებოთ, რომ ესესი არ არის და ესესია. Ეს შეიძლება ის ადამიანი, რომელიც 50 წელი აქვს ცხოვრობ, მე ვეღარ წავიდე ვეღაცად, მაგრამ 4 წელს ბავშვო წაიყვანენ, ამ თუნდაც იქ დაბადებული, ის უკვე იქაური არის და მორჩა იმას აღარ ტკივა და აღარც ცივა და აღარც ყურია სამშობლო რა ეს თქო. Ანუ კონკრეტული რა იყო ბოლოდინი ბატონო მაგრამ ისე დაუბრუნდები, ისე დაუბრუნდები, რომ თურქეთის განცხადება, თურქეთის განცხადება, კი ბატონო მართალი ხარ, მაგრამ მე სხვაგან წავედი. თურქეთის განცხადება იყო ისა, რომ თუ მოკლედ თანახმარენ უნდა გაფართოვდეს საქართველომდე, ნუ ეს ის კი არ გულისხმობდა და რუსას ქართველზე უნდა დამთავრდეს. ალბათ საქართველოსაც გულისხმობდა, მაგრამ ნუ თუ თურქეთი არ იქნა, ნუ ვერ ვიქნებით სავარაუდოდ ვერ ჩვენ. Ეს იყო ძალიან ძიმე განცხადება პირდაპირ ხალხურ ენაზე, რომ თქვა, თქვა რომ ეს მოწყვეტი თან მართლა მოწყვეტილი ვართ, ხო? თქვა ჩვენ საფრანგეთის პრეზიდენტმა თავის დროზე ათანამ მაკრონ შეგვახსენა რა თქვენო, იმიტომ არ უნდა მიგიღოთო არსადო, რომ არა ხართო ევროპის ნაწილიო, ხო? იმან საერთოდ ჩამოგწერა, ხო? ჩვენ და საუბედუროთ, სრულიად არ მომეწონა. ანუ ეს არ არის რაღაცა რუსული ნარატივი და რაღაც იგიჟებს თუ საუბრობენ ეს ლიბერალურ არხებზე, ეს არის ის, რომელსაც ევროპელი ის ლიდერები საუბრობენ, რომელიც წვეიტავენ რეალურად. ეხლა არ წვეიტავს მამაშვილი ბუღაძე ევროპაში, არაფერს არ წვეიტავს და მაკრონი წვეიტავს რა სამწუხაროდ და აქ ჩვენ გვაჯერებენ, რომ მამაშვილი ბუღაძე უფრო მთავარია, ვიდრე მაკრონი, ვიდრე თურქეთის პრემიერ-მინისტრი. არ არის ეს საუბედუროთ რა.
Im jami de la președinte, ma hoi, Eduard Ceavarnadze, nu, Sakartvelos, Surda, NATO, Ceuri, Sahab, Cepogam, Tarigo, da, Sahab, Tarigo, Misie, Pšic, NATO, Segidit, Sore, Ceavarnadze, Zdruș, Ceavarte, Orieta, Samica, Eliho, Mengon, Cota, Uproadre, Kidero, Sak, Kosovo, Šicavida, Pirul, Kartul, Misie, Sore, Dam, NATO, Egidit. Realul, Sakartvelom, Rad, Zdamu, Kidebloba, Buipova, Dremde, Ajam, Period, Izganmalova, și Čuan, Mudmivat, Guesmis, Hiak, Aris, Politici, Šesahab, Tesabolo, Džamši, Am, Hiak, Arši, Agatsa, Tom, Uhila, Barierim, nat gușile, scăzând rom vărsăb divart, da, rad să anatulod, damat ebit probleme, smăcioris, conflictur care bzuknis să cartolos. Asta vei rodi să cum să obrob trom, coeknis, heli suple bisturavi, cazoga doi bisum tauresi, mizani unda igos, coeknis teritoriul tulianul bis mixeva. Cioan a auzit robot cioan i-o sida, abhazi tana mukava care bis azi rezgatuali cine barom lebit, a zgausit epis alianse, bis să cartolos opnas. Categoria lor este cine arde gebia. Da, asta e, mă trebuie de leteri, albat mocsum, și s-ați luat vas, vi s-au vrut. Heritage Foundation-ის ექსპერტის ეს პირველად სწორედ ლუკოფ მაგაჟ გრესიდია და შემდეგ აიტას ეს კრასმუსენმა კრამერმა მთელმა ამ პრაიზამ და მეხუთე მუხლის გაუცელებლობა აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთზე ვითომ ეგრეთ წოდებული ყოფილი გერმანული მოდელი როდესაც შუაზე გაყოფილი გერმანიის მხოლოდ ნაწილი მიიღეს მაშინ როცა დემოკრატიულ რესპუბლიკა გერმანიას საბჭოთა კავშირი GDR-ს აკონტროლებდა. NATO, Sakartvelo, conflictebi da problemebi, rad urtiertobis pirobebshi, Sakartvelo, Sarmoipna, uprometi sikete miigo, kveqanam am organizatsiastan, tanamshromlobit, uprometi ziani mogvadga, da sabolo jamshi. Davanebot tavi tsarsus 2008 წლიდან დღემდე, ბატონი მალხაზის თქმის არ იყოს, 14 წლის განმავლობაში, ჩვენ მაინც ჯიუტად გვინდა დაგვაჯერონ, უნდათ დაგვაჯერონ, რომ გავხდებით NATO-ს წევრები. Aș tu ora să cartul să îi pierdă perspectiva, câte să am organizații este euri să. De unde le mănânc să mă bide? Georgi să cartul să are nevoie perspectiva ora, NATO să euri câte să vreți câte ba, ai în bun să mulo pietrat să NATO să a gda ușor. Oficial vă să are nevoie tăuiz candidati cu care nevoie să tuiz anu vici tro NATO să bun să mulo ba platformare, mai to europoli cu care nevoie anu Americii zgarda NATO să euri una câte să mai to europoli cu care. Cei Europa vor tu ora este să citeauia. Cum Macron își gândește băs, să acum o seriozul lucru da, adulă tăsă cămelia. Este istorul ce a fost la șimi de. Cioi am studiat și are etalbi să obrede. Diorgi am teme bzerom. Este adare trei unde le musulmul la pasele, ba droițul le ba magrab. Pase ule be bi midgome bi girebule be bi ariți ule ba am dit cu acane progori saris englezi progori saris apranke te germanie de așa șemne. Are etalbi cu am bzerom. Să câtul o zara vin arahi cu avda. Tu am întors de etalbi lepsi damu cu ideblat. Ruseti zgan damu cu ideblat. Ici trom etalbi gasi zar me guiresi mizgamorom. Cioi ruseti zgaulen gaulen ispero tu e cavita girebule. Mașii rodesat rusetan gardavam, care trebuie să cule bada ruset, maguariere, mereț am uida cascadi ariere, bebis. Ehlas asejari, otmos da fiat celebri și ubralut, dividendi sahi, ce vor nadze, mises, europei, ce neba. Hada ce era, otmos da tormeț, ce am uida, ce vor nadze, da, meure dresue, nu, figura lui Latvi Zahi, șulce ce am uida, da, gejeri ce am uida, ho, ucasel, bakeri, sahi, pentru că oni, si mis, ahnișul nu e, da, hada ce era rom, sahi, se pogada, treia leba mohtato, aja, eba, e, rase, rase, irkoa, imis, ca să pravelă. Da, nu, da, șemdegem, da, șemdegem, magram, rare, se zice, da, mokim e buleba, ehla. Pactul NATO ma zan cargatis, se zice, nu am văzut pe. Magram, ubrau, taies politicul conjunctura sa, a conen, a anahebe, a rusetii zgahize, ne bis momente, a isem tor. Ai da, uite, nu se mulu barovi, od Gheorghe, ho, masu, ak, ceamo, ca le bebulim, ca sri reestri, ris mihe, uite, ce NATO și una medie, od. RTT are isrom, ce n-ar una condes conflicte, mezobel cu anastan. Meore isare, nu, teritoriul lui, pretenzebi ar una condes. Mesa me isrom, da, ușor, șenii cu ecranist, editoreze, ușor cu ecranist, jari, arunda, idrez, da, sva, da, sva. Ai metru în ghecit, trebuie, am zis, acum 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 acum
ჩვენ თვით წამგებიანი დამღუპელი, რომ არა აფხაზეთს და სამაჩაბლოს და მხოლოდ აი ეს ნაწილი საქართველოსი რაც ავარ, ხო დარჩენილი. ეს ხო დამღუპელია ჩვენ თვით, ჩვენი ისტორიის თუ ჩვენი ტრადიციის ყველანაირად, თუ გამორიცხული ამის გაკეთება, მაგრამ ალბათ იქეთკენ მივდივართ, ხო? იმიტომ რომ არანაირი დაუშვათ პერსპექტიული დამოკიდებულება საქართველოს და ნატოსი დღევანდელი გეოპოლიტიკური და პოლიტიკური კონიუნქტურის გათვალისწინებით არ არსებობს. და კიდევ ერთი მინდა ხა ევროკავშირთან დაკავშირებით დავამატო. Ჩვენ არ გვითხო სოციალური ძალიან საინტერესო რამ რამდენიმე დღის წინ მიიღო ევროპარლამენტმა დადგენილება. გამიაქვს ეს ყურადღება იქ რა მოხდა, რომ ევროპარლამენტი თხოვს ევროკავშირს, რომ შეცვალოს მიღების წესი და იმის მიუხედავად, რომ დაუშვათ ევროკავშირში რომ გაწევრიანდა და ყველა ქვეყნის თანხმობა უნდა, ეხლა ერთი ხმითაც შეგიძლია ევროკავშირის წევრი გახდე. და მოუწოდა ევროკავშირში 2020 წლამდე მოაგვაროს ეს საკითხი, ვისაც აქვს სურვილი ევროკავშირში მიღების, საქართველო, მოლდოვა, უკრაინა, ბოსნია, სერბეთი, მონტენეგრო და სხვადასხვა. ანუ მიდგომებიც იცვლება, უფრო ამარტივებენ. ხვდებიან, რომ დაუშვათ აი ეს სიტუაცია დღევანდელი მოსომულობით, ამ არანაირ ხო რუსეთ-უკრაინის ომმა ეს აჩვენა, რომ ეს ორგანიზაციები, რომლებიც ჩვენ გვეგონენ მონოლითური, ერთაზროვანი და ძალიან მყარი თავის პოზიციებში, დღეს შესუსტა ევროპის პოზიციები და თავად ამ ორგანიზაციის შიგნით არის საკმაოდ განსხვავებული პოზიციები სახელმწიფოებში. გიორგი, აი თქვენ ნატო რატოა შექმნილი, ხო? ეს უმარტივესი კითხვა შეიქმნა ნატო, იმიტომ რომ ის იყო ის ყოფილიყო საპირწონე დაუშვათ კომუნისტური და ვარშავის ხელშეკრულების, ანუ იმ ქვეყნების დაპირისპირება. და ვარშავის ეს პაქტი უკვე აღარ არსებობს. ვარშავის ხელშეკრულება აღარ არსებობს, დარჩა ნატო. რატო? რომ რუსეთისგან დაუშვა საფრთხე წამომავალი, მან დაიცვას ქვეყნები. ახლა მე თქვენ გეკითხებით, იცავს? მას შეუძლია შექმნას ევროპაში დაუშვათ სამშვიდობო პოლიტიკა და დაიცვას ევროპის ქვეყნები, ნუ პირობითად რუსეთის აგრესიისგან, ხო? ხოლო მარტო რუსეთია მტერი დღეს დაუშვათ ნატოსი. ვერანაირად. დიახ, ეს საბჭოთა კავშირის ალტერნატივა შეიქმნა და ჩამოყალიბდა შემდეგ როგორც რუსეთის ალტერნატივა და მე ხა არ დავიწყებ იმ თემების გახსენებას 1999-ის თუ 2003 წლის შეთანხმებებს, რომლებიც რუსეთის აზრით დაირღვა წარმოქმნილად მაშინაც პოლონეთი, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი მიიღეს. მე დავამატებ, შეიძლება გიორგი, ხო, აი იგივე დიპლომატიული, როდესაც საბჭოთა კავშირი დაინგრა და მალტის ხელშეკრულებით სამი ქვეყანა, ლიტვა, ლატვია და ესტონეთი უკვე გადაწყდა რომ წასულიყო. შემდეგ უკვე მოლაპარაკებაში ნატოს ქვეყნები და ლიდერები საბჭოთა კავშირისა და შემდეგ რუსეთის ხელმძღვანელობას და პირობა მიიღეს, რომ არანაირი გაფართოება ნატო აღმოსავლეთისაკენ არ წამოვიდო და ნატოსთან მერე რუსეთმა ხელშეკრულება გააფორმა, სადაც პირველად აღიარეს, რომ ნატო არ აღქმებოდა ერთმანეთისათვის მოწინააღმდეგე და მტრებად, ეს იყო 1995 წელს და ის პირდაპირ ჩაწერეს, რომ ნატო არ წამოვა აღმოსავლეთისაკენ და გარკვეულწილად ის პოსტსაბჭოთა ქვეყნები, რომელებიც საბჭოთა რუსეთი თავისი დაუშვათ მოიაზრებდა თავის. დიახ, შექმნიდან ბუფერულ ზონას. ამ ორ დაპირისპირებულ მანაშორს. ეს ხელშეკრულება 95 წელს დაიწყო და ანუ მიმდინარე გახდა რა. და ანუ იქაც საზღვრებთან არ უნდა განეთავსებინა ეს ბირთული იარაღები და სხვადასხვა ნატოს. ფაქტიურად რუსეთისა და ნატოს ეშე დაირღვა ხელშეკრულება, როდესაც ნატომ დაიწყო უკრაინასთან აი ესეთი თამაშები. ბატონ მამუკა, მე აბსოლუტურად ვიზიარებ იმ პათოსს, რომ ნებისმიერ სახელმწიფოს დამოუკიდებლად შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება, გახდეს ამ ალიანსის, იმ ალიანსის წევრი, მიიღოს რომელიმე შეიარაღება, განათავსოს ამ ქვეყნაში, თუ არა ეს შენი სუვერენული უფლება, მაგრამ როდესაც გლობალურ სამყაროს შენ მარტო კუნძულზე ხო არა ხარ? შენ ხავს მეზობლები ისტორიულად და გეოგრაფიულად რო ვერ შეცვლი მოცემულობას ისეთი მეზობლები და გინდა თუ არ გინდა მოგიწევს მათი აზრის გათვალისწინება და კარიბის კრიზისზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ გადაცემაში თუ საბჭოთა კავშირს და აბსოლუტურად მართალი იყო ვაშინგტონი, ამერიკა მაშინ ლოგიკაში რომ საბჭოთა კავშირს არ ქონდა უფლება კუბაზე ბირთვული შეიარაღების განთავსების, იმიტომ რომ ამით ფელს ამერიკას საფრთხე ემუქრებოდა, ანალოგიურად არ აქვს უფლება დღეს ამერიკას საფრთხე შეუქმნას რუსეთს და აი ეს ორი პოლუსი უნდა დაბალანსდეს სადღაც შუაში და ის ბუფერული ზონები ვფიქრობ ყველაზე იდეალური ვარიანტი იყო. მარიამ, თქვენ ისნებართ თვით მე ნატოს თემას ამოვწურავ და მე რთლიანად რა თქმა უნდა ევროკავშირზეც მოგვიწევს და ბატონი მალხაზიც. უბრალოდ ნატოზე მინდა ვიკითხო, ბატონ მამუკა, ძალიან საინტერესო თქვა, ბატონ მალხაზ და მინდა ეს თემა განვავსო. ნატოში ზუსტად იციან, რომ საქართველო ვერ გახდება ამ ორგანიზაციის წევრი. მაშინ რა მიზანს ემსახურება განსაკუთრებით რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ? აი ყველა ჩატარებულ და გახშირდა ეს ნატოს ხდომები, იმიტომ რომ იქ საომარი მოქმედებებია და ნატო ცდილობს პრაქტიკულად ყოველ კვირაულად მსგავს ტიპის ღონისძიებები ჩაატაროს და ყოველ კვირას პრაქტიკულად გვესმის მოწოდება, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი და უკრაინასთან ხდება ბმა ყოველთვის, როდესაც საუბრობენ საქართველოსთან მიმართებაში.
anu, როდესაც საუბარია უკრაინაში ომთან დაკავშირებით, იქვე აუცილებლად უნდა ახსენონ საქართველო და საქართველო გახდეს ნატოს წევრი. Ეს მეორე ფრონტის გაგრძელების რაღაც ხაზი და კვანძიც ხომ არ არის ნატოს? Არა, გიორგი, მოდი ესეთ რამეს ვიტყვი. აი 14 წელი ვახსენეთო, 14 წლის მერე დაუბრუნდით იქ, სადაც დაუბრუნდით, ანუ ისევ აღუა ისევ ბუქარესტში სხვათ შორის ეს სიმბოლური ის მოგვიტანს თოვლის ბაბუა ისევ იქავართ და ისევ იმ ტვინზე არიან ის პოლიტიკოსები ვინ 14 წლის წინ ეს ტეგიოს ისულებს იძახოდნენ აი პაპი ერქვა მას სახელებიც ვიცოდით კარგად ეხლა ეგაც დაგვაუწყდა მაგრამ ნუ ეხლა ისევ წამო აი პაპი უნდა მაპი შევასრულებ უკვე რაღაცა რაღაც სიგიჟე სიტყვები კარებთან უფრო ახლო იმ იდეათ ახლოსო შეიძლება თითი მოყვეს და რაღაც სიგიჟეები ხო და არა, რამინდა თქვა, აი დაუკვირდეთ უცბად წამოვიდა ახალი სახელმწიფო სახელი, რომელიც ამ მთელი ესლები არ ფიგურებდა. ბოსნია ჰერცეგოვინა. Და რუსეთთან მართლა რუსეთთან მას, ბოსნია ჰერცეგოვინას ფიზიკურად ვერ ექნება, იმიტომ რომ მაშინ ერთი 15 ევროპის ქვეყანა უნდა გადაჯეგოს, რომ ბოსნია ჰერცეგოვინა სამე დაუშავოს რუსეთმა, რა. რატო წამოვიდა ახლა ეს თემა ბოსნია ჰერცეგოვინა? ეს უკვე არ არის რუსეთის ძალა, ეს არის პირდაპირ გეტყვი სერბეთის ძინააღმდეგ. ამუშავებული ახალი ტაქტიკა, იმიტომ რომ მოგესხსენება დაიძაბა კოსოვოში, ანუ მოდი პირდაპირ თქვა რა, ნატოში მიიღება არ მიიღება საუბარი არის პოლიტიკური იარაღი. Ну სერბეთი რა თქმა უნდა გააპროტესტებს ბოსნია ჰერცეგოვინაზე იყურებს რომ არ მიიღოთ და ნუ რაღაც შეევაჭრებიან, ეთქვიან რომ მაშინ კოსოვოში თქვენ ძალიან ხვაურობთ და ნუ აი ალბათ ასევე არის ვერავნებიო საქართველოს და უკრაინას დევართ ნატოს დახლზე. არა მარტო ნატოს, რუსეთის დახლზე ვდევართ რა. სამწუხაროდ ეს ორი გაბერილია, ასე ვთქვათ, გაყინჩული, დიდარი ფულიცავსე ატომური იარაღით გაძეძგილი ეს ორი მონსტრი ურჩხული რაც გინდა დავარქვა ხო ნუ ვაჭრობს ჩვენი რომლებსაც არაფერად არ უღით რომ ერთი თითი დააჭიროთ დედამიწა და ანგრიონ აი საერთოდ სიცოცხლე გააქრო დედამიწაზე ვარ საოჭო ობიექტი ხარ რეალობა შევხედოთ თვალებში მე აი ეს სიტყვები ამოვჭრათ და მოდი შევინახოთ და თუ მე ყუანი ვიქნები აი პისკილობას ვიძლევი საერთოდ ცხოვრებაში ხმას არ ამოვიღებ და ნუ აი რა ვიცი როგორც გინდა ომი დამთავრდეს უკრაინაში. აი როგორც გინდა დამთავრდეს ომი. ვისურვებდი მაგალითად რომ ისე დამთავრდეს როგორც იყო 2014 წლამდე იმისა. აი მე რასაც ვისურვებდი იმას ვიძახე 2014 წლამდე. აი როგორი უკრაინაც იყო აი საზღვრებში დამთავრდეს და ნუ შეწყდეს სამუდამოდ და შერიგდეს. რაც სამწუხაროდ არ არსებულია, მაგრამ რაც დარჩება და როგორი სახითად დარჩება უკრაინა. აი ნიძლავს უდებ ვისაც უნდა, რომელ პოლიტიკოსაც უნდა და იმედი მაქვს რომ მალე მოხდება რომ ომი შეწყდება რა უტავრესი. ეს ტერიტორია არც რუსეთის გავლენაში იქნება და არც ნატოს. ეს იქნება ყველა მხარე მოაწეს ხელს, რომ ის იქნება ნეიტრალური ტერიტორია. აი ზუსტად აი ხო რაღაცის პირობას ვიძლევი, რომ ვანგას მდგომარეობით, აი რომ ვანგავალ და ვაცხადებ, რომ ეს ზუსტად ესე იქნება. ბუგასაო, ბატონმა ხო სხვათაშორის მოლაპარაკების იმაში გაიჟღერ ერთ-ერთი ვარიანტი ესეც არის ომის შეწყვეტის. ბატონი მალხაზი რასაც ეძახის ეს. უკრაინა ზელენსკი რამდენჯერმე განაცხადა, მაგრამ ეს დაჩქრიტეს უკრაინა მოიძახი მაგეებს, ნუ დუშობი მასეო რა. ზელენსკი რომი რო დაიწყო და რომ ახა დაუფული ხალხი და რა ძალიან განიცადა, მე რეჩოვი გვამებს და ჩოლებრივი ამაუწდები და ხოცილი ბავშვები აი კლა ვიძახს, საშინელებას ვიძახს, მაგრამ მე ეჩო ადამიანი ამ გვამებს თუ არ გაგიზნა შუა პერიოდში, ზელენსკი თავიდა ნეიტრალიტეტზე დაიწყო პირდაპირ ლაპარაკი და დამთავრდება მაინც სავაჭრო თემა იქნება. როგორ ფიქრობთ, ესეთი სავაჭრო თემა შეიძლება იყოს, რომ მხარემა რაღაცები ხო ვაჭრობა ესე რაღაცებმა დაითვლოს, ხო? რომ არა აქ ნატოს ისემ დადგება რაკეტები, არა ბატონო, არ იქნება ეგეთი თემა. ან რუსული რაკეტები უნდა დადგეს, რომ აი პირდაპირ ნატოს ქვეყნებს შაუყოს, წვერი იყოს ნატოს საზღვარზე მიდებული. არა, არ იქნება ესე. ეს იქნება ნეიტრალიტეტი. ესე იქნება საქართველოს. ჩვენთვის მე პირდაპირ როგორც ნატო სარგებლოს ჩვენთვის, ჩვენით ისე უნდა ვისარგებლოთ. აი ხო ჩვენც ხომ რაღაცა ინტერესები გვაქვს, ცოტა მყარი ხელისუფლება რო ყავდეს და არა იმაზე რომ რომელიმე ქვეყანათ ის დაგვიქნევს და გადაგატრიალებთ უჭყვით არ იქნები ან ენჯოები გადაგატრიალებენ ან აგერ რაღაცა ვიღა ბანდა ჩააგერ უკრაინა ტიპები იმქრო ჩამოვალთ გადაგატრიალებთ დაგხოცავთ. ნუ ჩვეულებრივი ნორმაა ისა რა უკვე რომ ჩამოვლენ დაგხოცავენ და გადაატრიალებენ ქვეყანას. ხო, ეს ნორმატივია, ეს დანაშაული ადრე იყო დანაშაული, თორე ეს ნორმა არის რა, მოკლედ რა და ის გმირები ქვია, რომლებიც ჩამოვლენ და ხუცავენ და გადაატრიალებენ, იმ გმირები ქვია, რატომღაც. ხო,
თავარი არხის თვალში ხდება და ფორმულას. ხო და ეხა რას ვიძახი? ჩვენც უნდა ვისარგებლოთ, ანუ ჩვენ რომ ნეიტრალიტეტს ვიძახით, ეს ნეიტრალიტეტი არ დევს ფიანდაზად, არავინ არ გვაძლევს ამ ნეიტრალიტეტს და უნდა შევეგუოთ იმას, რომ დამოუკიდებელი აზროვნება, რომ არ გინდა ვიყოთ გუბერნია და არც კოლონია რა, არა აქვს მნიშვნელობა. ეხა კოლონიზატორი მეყოლება თუ გუბერნიის მეფის ნაწილი მეყოლება აქა. უნდა ვიყოთ თავისუფალი ქვეყანა, გენები კომბინი აღარ ჭირდება ამ ქვეყანაში. ამ კოლბის დეგრანი ერქვა თუ ხუჭა ერქვა, აღარ აქვს მნიშვნელობა, აღარ ჭირდება, ნუ აღარ არის საჭირო. უნდა მყავდეს ცუდი თუნდაც, აი ყოველ მიუღებელი მართველი, მაგრამ ჩემი რა, ამ ქვეყნის არჩეული რა. აი დღეს ხარ ძალიან ცუდი მართველობა, მაგრამ ჩემი ქვეყნის არის რა. რა თქმა უნდა. სამწუხაროდ ბოლომდე ვერ არის ჩემი ქვეყნის, ხანვის უსვლის, ხანვის უსვლის და ხანვის დაძახილზე გამის, ხანვის გამოძახილზე დამის, ხო? მაგრამ მე მინდა დამოუკიდებელი და ეს უნდა იყოს ჩემი სავაჭრო თემა, ჩემი ნეიტრალიტეტი და რუსეთთან ჩვენ უნდა ვივაჭროთ, რომ აი ნატო გვეძახის და მოდი რა ჩვენ ნატოს ვეტყვით უას, მაგრამ გაიყვანო რა ჯარი რა, შენს გამოდგინ აბიჯი, მე ხო დგავ აბიჯს, რომ უას ვიძახი. ამისთვის მინდა რომ ხელისუფლებაში მოვიდეს აი ესეთი ძალები, როგორც ჩვენი პარტია არის, რომ მე პირდაპირ უკვე ვამბობთ, აი და იმ ბრესტის ჩანაწერს ამოვიღებთ კონსტიტუციიდან და ნუ აი უფრო მეტი სიგიჟე კონსტიტუციაში გვიწერია ქვეყნის მიზანია ნატოში შესვლა. ნატო რომ დაიშალოს, ქვეყანა უიზნოდ რჩება და ესე ქვეყანა დავშალოთ თუ კონსტიტუცია გადავხედოთ რა უნდა ქნათ. აი იმ ჩავწეროს ვეკითხები, თავის დროზე სისულელეები წერა რა. და კონსტიტუცია აქცია იმით, რა ქვია, პროპაგანდის იმათ ბიულეტენად, პროკლამაციების ბიულეტენად არ აქცევს კონსტიტუცია საუბედუროდ. ხო და პირდაპირ ვამბობ, ეს ჩვენთვის ნატო თავის არსებობით ჩვენთვის ძალიან მომგებიანია, ისეთი უჩხულის წინ რომ ნატო არჩევით, როგორც რუსეთია, რა თქმა უნდა, და რუსეთთან სავაჭროთ რო ჩვენ უას ვიტყვით ნატოზე, უას ვიტყვით, აი რომ ძალიან გაღიზიანებს აკროსტავლები იმ სწავლებებზე, არაფსმოთაის სწავლებებს ხოჭოს პირდაპირ ვიტყვით და რომელიმე სამხედრო მითხავს ამ სწავლებებმა რამე სიკეთე მოგვიტანა, ან უფრო კარგი ჯარისკაცი გაგვიხადა, ტყუილია ეს, არაფერი არ მოგვატებია. ამაზე ვიტყვით უას, ოღონდ შენ შენცქერი, შენს გამოდგინ აბიჯი, ხა მე ხო გელაწერები, ხო აი გავაკეთე ის, რასაც მე უნდა რომ შენ ტერს მიყენებ, არ გიყენებ ტერს, უარი მაგ ნატყვავი, ადავწურე, გაიყვანე ჯარი. დამტოვე აფხასთან და ოსთან ერთიერთზე განასაუბრად, თან ახლა ვიღაცამ არ მინდა ცუდად გაიგოს. უკვე ჯარი რო აღარ იდგება ჩვენ შორის, ხო? და შიშველი ხელებით ვიკრებთ იარაღი რო განგარძე იქნება, გაწეულ და ხელზე დაუწვი, უკვე ხელს ჩამოვარდოთ ერთმანეთს, უკვე დაფიქდებით რომ ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს ველაპარაკოთ, იმიტომ ჩვენ შორის აღარაფერი აღარ დგას, ჰაერის მეტი და არანაირი სისხლის ღრუას და არაფერზე. აი რუსული ჯარი ეხა გონიათ დარწმუნებულები არიან რომ ეხა რუსული ჯარი იცავს ქართული აგრესიისგან. არა ბატონო, რუსული ჯარი რო გავა და ქართული აგრესია რო არ იქნება, მიხვდებიან რომ არანაირი ჯარი არ იცავს ქართული აგრესია. არ იქნება, არ იქნება, არანაირი. აფხაზი და ქართველი ერთია, ოსი და ქართველი ერთ სახელმწიფოში ერთი არის, ერთად უნდა ცხოვრობდნენ და აფხაზის უფლება პირდაპირ უთყვი რა, თუ მაინდა მაინც საწყენად ჟღერს რომ აფხაზს არ უნდა საქართველოს ნაწილად, ხო? საქართველო იქნება აფხაზეთის ნაწილი, ბატონო. ერთი ქვეყანა უნდა იყო, ოდესღაც დასავლეთ საქართველოს აფხაზეთი ერქვა და დედაქალაქი ქუთაისი იყო რა. ბატონო, გეოგრაფია კარგად იცის რა, აფხაზებმა იციან ეს ისტორია. აი ამ თემას არ დაკავშირებით, ეს ბატონო მალხაზა თქვა. ეს გასაგებია, მაგრამ პოლიტიკური კონიუნქტურა ასეთ რაღაცას შეიძლება არ ითვალისწინებს და ვერ ითვალისწინებს. ეხლა მე ნათელ მაგალითს მოგიყვებით, რაც დაემართა სომხეთს. სომხეთი ერთ-ერთი ქვეყანა პოსტსაბჭოურ სივრცეში, რომელმაც ოფიციალურად განაცხადა, რომ ნატოში არ გაწევრიანდებოდა. სომხეთი ის ქვეყანა, რომელმაც ბაზები ოფიციალურად დაუთმო რუსეთს და გიუმრის ბაზა, თქვენ კარგად იცით. სომხეთი ის ქვეყანა, რომელიც ყველა გაერთიანებაში შევიდა, რაც კი არსებობს რუსე და ოდაკებე, ესენგე და სხვა და სხვა და სხვა. სომხეთი ეს ქვეყანა, რომელიც საზღვრებსაც რუსეთის ჯარი ფსბ-ს იცავს სომხებთან ერთად და მაინც ეს პოლიტიკური კონიუნქტურა, ისეთი რაღაცა და ეს გეოპოლიტიკური დამოკიდებულება, ხო, ადგა და რუსეთმა გაწერა სომხეთი და აზერბაიჯანის აშკარად ხარი დაუჭა ყველა მიმართებაში, ხო ნახეთ რა. როგორც კი ხელისუფლება არ მოეწონა. ხო, აი ბადაშვილი, ხო და ასეა ბატონო მალხაზ, რაღაცა შენის და დამოკიდებაში სწორი მიდგომაა, მაგრამ ხო ხედავთ, ესეც უნდა გავითვალისწინოთ. თუ რამე არ მოეწონა და რაღაც დამოკიდებულია, შენ ვერ გააკეთე დიპლომატია, აი მოგიტრიალდება და რა გააკეთა, ხო ნახეთ. და აშკარა თვითონ პრეზიდენტის აფიქსირებს პუტინი, რომ ყარაბახეთია, ყარაბახი ყოველთვის აზერბაიჯანი იყო და იქნება. და ხედავთ პაშინიანის დემარში ბოლოს, როდესაც მან ხელი არ მოაწერა იმ მოდატებულებას. უარი თქვა ხელშეკრულებას, ხო, უარი თქვა. ფაქტიურად დაკავებული. არა, უნდა კიდევ ვიძახეთ, ნატო ჩვენთვის არის მომგებიანი სავაჭრო, ჩვენ ნატო ხო ჩვენით ვაჭრობთ და ჩვენ შეგვიძლია ნატო თვითონ. აი ეს ისტორია და პოლიტიკურ ვაჭრობაზეა ნატო. პოლიტიკურ ვაჭრობაზეა საუბარი, რომ ჩვენ შეგვიძლია, რომ აი გვაქვს ეს გზა, ანუ ცუდი არ არის, ეს სომხური გზა აღმოჩნდა მცდარი, ხო ჯამში გამოჩნდა, მართლა გამოჩნდა, რომ მიეკედლა ერთ პოლუს,
am polus mai răgat momenti, chiar agar moițona da, tău își se gîn nu că de bu taruna pse aicnia, chiar da nu zântră culi momente răgat se bica. Să magale tot hijeba pasiunii tău își are adecvaturi politice, izgamul de dașa jocul. Arele lupa taru rusul. Ioi chiar da, tu ucoi să mă chiar anti rusuli muzilor pe bica uite. Da, să nu te spacți bimartele. Ce vreți șansi ro găvchte tisă ti cuie canaro, ce neutralitate ucoi zvirtasi co tisă ti cuie canistu sogoșta cine ti mi toru ce teritorie bis. Usapt hoeba, mi situiești, gatare, mi sunariano, bada, zani, mi se economica, mi se luani. Tu ești rusat, ești romist, tu ești salvat, am neutralitate, ce tu ești, pida, pida, ixneba, kinigza, abhaze, ce mi maluali, albat ga ixneba, ești trimalis, gzaci, guirabic ga ixneba, ești gzebi, hoela peri, am ușa odeba, hoda, zani, ușa odeba, nikreba, mi se urte, toba, somketan, iratan, ahlu, am ușa odeba, turketan, turketan, nu ești gineb, am hela perspective, bi ixneba, ho, dar am hela perspective, nu salve, bi ixneba. Ugo, boli, cu ecanis interes, ixnebaro, eskvehana, ixos, eskvehana, ixos, Am de dicăt când îți interesezi, anu, pentru că da, ești dit puțo, să cătoși, sudira mea, arbătă, să cătoși, tu ești argavardes. Scoacă când ai gada, ești în amașipul, scoacă când ai gamo uicene, matiu sau trobi sau sa hurabi gamo uicene, inițiativa pentru ugă, pentru că când îți interesezi, Europa îți interesezi, îți debit, hocinati, Europa îți zamiș, lovania, mă gândesc, ne bat, ho, energie, resurse, Europa îți zamiș, lovania, ce din academie, ho, tu ești citai martla, îți citai habadon, mamu, ca tu îți traro. Bipis ist Nobelin Mili, romelis gadis sakartveloshi. Tkveni sazit, Imils, kho da Imils, mtlianat sakartvelo akontroles chven territoriaze. Ara, ratkma unda. Da sa abavi ina getqvitet sasstavlo, or adgilas es mili mokhta rusobese. Samkhret Osetis akhaltonomiur makhanonat. Da ikit aris mokhodreli, kho moqvos ekhla Bipis es ubedureba. Etkhala rusetma ro moindobas Bipis trubas mila da ukhritas da ay barkla mitsakh da davtavda is mili davtavda miliardebit kharjia ro mili be gadmoqio. Patrul meu, Hans, ai NATO-s temor, uamuțul, Parlamenti miubrundeba 2025-ის ბოლოსკენ გადაგვიწიეს კიდევ ადები, იმიტომ რომ ის 12 პუნქტიანი რეკომენდაციების ნუსხა შესრულდეს, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას გადმოეგზავნა. Პირველი პროცესები რომ შეგვეფასოთ ბატონო მალხაზ და როგორი არის თქვენი პოზიცია საკითხთან დაკავშირებით, რას ნიშნავს ეს პროცესები და მეორე შიდა პოლიტიკური საკითხებიდან გამომდინარე, რამდენად არის შესაძლებელი რომ თუნდაც ის სურვილი ახდეს, რომელზეც თქვენ საუბრობდით ევროკავშირის სრულფასოვან წევრობას გულისხმობ მანამდე ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. Რამდენად არის შესაძლებელი ამ პროცესების გათვალისწინებით დაგვინარეს 12 პუნქტიანი მოთხოვნები რომ შევასრულოთ, ჩვენ მიგვიღებენ, ნუ ეს არის არაფერში უაში არ არის, რა თქმა უნდა, იმ 12 პუნქტიანი შეთანხმებიდან დაახლოებით 8 პუნქტი ის არის, რომელსაც ევროკავშირის გარეშე ყოველდღე ყვიროდა ჩვენი პარტია და ითხოვდა, ეხლა სულ არჭირდება ევროკავშირი, რომ სამართლიანი სასამართლო მინდოდეს. აბსოლუტურად არჭირდება ევროკავშირის დახმარება და დემოკრატიული არჩევნები დემოკრატიულად ტარდებოდეს, მაგრამ ეხლა რაღაც მე-11 მცნებას ნუ დავიმატებენ, რომ გიყვარდეს მწამებელი შენი, ეხლა არ გამომდის რა, ეხლა შეიყვარეთ ერთმანეთიო და ნუ აი რაღაცა რა ბიბლიური ისენც ჩაწერეს რა, რომ შეიყვარე ნაციონალი შენი, მაგალითად თუ არ აჭდება ვერ ვიყვარებ, რა ვქნა.
Ki ai qola bevri iseti moqvasia ro sula me moqvaseba ra da mo rakna mu ma Davido is 12 punktiani gegma romelis gadis saakashulis gatavisuflobaze amas evrokomisaris sitsis medi esa tkva pro magal tanamdobis pirobi aratskhadeban matchoris evrokomisari romelis ipo sakartvelos chamusruli saertot arugsenebia konkretuli parebi da kitkhis sapasukhot da tsman aghnishna rom chven konkretuli pirebis gatavisuflobas arutkhot chven kontrolat damouqidebel sasamartlos sistemas amas asiaxnes 12 punktiani ekha adamianebia evrokavshirshits da adamianeb bia qolgan kho ekha umaglesi evrokavshiris pirebi ekha arijden da ar ghami ar gautkhenebia 12 punktian shetakhmeba getqit da vinijdeboden da akhloebit is ragats samadashvili ragats samnidze da akho egeti adamianebis mia shedgenili ai schirdeba ragatsa mati ngoebi mati lomjariebi imati shedgenili is ari da ikzemot vigatsa sheutaen da bolatsers khels da damtavda kho vitom imis motkhovna da is tuma fikrobda ekhla nu rogor natsionalur mozdraoba da kartuli otsneba isiats kargat arian ekhla ra tu kargat chaukirdebia chota tavia tu ushurobis samsakhurobis kitkhol sagaromit restoranshi tsatsalkezia tu ertat da rom igeben pasul da tsnardebian da tsamoigeben მაგრამ ნუ რეალობაში ხო გვაჯერებენ რომ რაღაცა ვითომ ორი პოლუსია და არანაირი ორი პოლუსი არ არის რეალობაში ერთი არის გაზლუქუნებული თავი გაბოროტებული უკვე და პობის პროცესში წასული დიდი ხანი ხელისუფლების ხომნისგან და მეორე ამის შემამაგრებელი დიდი ხანი იყოს ხელისუფლებაში ხო ეს თულ პობის პროცესში ეს უკვე თავი შემამაგრებელი არის ამის შემაკავებელია რომ ეს კი ამას გაუგძელდეს ეს ხანძლივი პროცესი გაუგძელდეს და იყოს და იყოს ხო აი ეს პროცესი მიმდინარეობს თავსა და ხელშუა და ეს კიდე ვიძახი ხა ეს 12 პუნქტიანი შეთანხმება თუ ჭირდებათ მათ ისეთი სწრაფი ტემპით გიღებენ და ისეთი ქვეყნები აქვთ მიღებული და ისეთი კორუფციული და ისეთი არ ვიცი ხლა ბევრი საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანია ვისაც ავტომობილით ევროპიდან წამოსულა საქართველოში ხო სულ ყველა რამდენიმე 100 კილომეტრს აგებს რომ რუმინეთში არ გაიაროს იმისთანა კორუპირებული ქვეყანაა მაქსიმალურად რომ ბულგარეთში არ მოხდენ იმისთანა კორუპირებული გაიშნიკებით განან და რაღაცა ხო ეს ხო ყველა ვიცი და საქართველოში ეს არ არის ბევრად წინა ვართ აი პირდაპირ ვიძახი ბევრად წინა ვართ ხო მე არ გამიგია რომ აი როგორი ცუდი პატრული არ შემხვედრია ხა 4000 ლარიანი ჯარი მამაკ ბოლო-ბოლო დაწერილი ხო მოპედი და ხო ხო და ნუ რა და გადამახტევინეს აუ მიიღეს ყველაფერი თუ რა მქონდა ხო და მაგრამ ნუ ხთამი არ მოუთხოვია ეგ არავის არ უთქვია რომ 100 ლარი მომედა არ დაგიწერ ხო იქ პირდაპირ ჯიბეში ხელს გიყოფე ხო და ეს ქვეყნები არიან ევროკავშირის წევრები ხო და იმათ არავინ არ კითხულობს ხო ანუ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ბლეფია ხო ეხლა კრიმინალზე თუა საუბარი და დანაშაულებზე თუა საუბარი ეხლა რაც ალბანეთში ხდება ისეთი ალბათ არსად არ ხდება ხო და რასაც ალბანელები თელ ევროპაში ჩადიან ისეთი ნუ გაუგონარია ხო კვლელობა გაუპატიურება ნარკოქსელები ყველაფერი ხო ყველაზე თავი ადამიანის ორგანოების ვაჭრო ხო ნუ რაღაცა ჯოჯოხეთი რა და პირდაპირ და ნუ ეს ქვეყანა არის ევროკავშირის წევრი და ჩვენ არა ვართ ხო ანუ ეს მოთხო ეს ყველაფერი არის რა თქმა უნდა ბლეფი ეს ყველაფერი არის ხო და ამ ბლეფის ნაწილი რატო ვართ რატო ვერიგებენ არიგებენ მაშტოკა მოდი ესე ვთქვა რა საქართველოში მეხუთე კოლონა ყოველთვის რა ყოველთვის ეს იყო სპარსეთის იმპერიის დროს თურქული თურქეთის იმპერიის დროს რუსეთის იმპერიის დროს კაკებეს დროს ცერეულ დროს გერეულ დროს მნიშვნელობა არა მეხუთე კოლონა საქართველოში ყოველთვის იყო შესანიშნავი ნიადაგი დღეს და ევროპული მეხუთე კოლონა არის, ისაც მეხუთე კოლონაა და ეხა დემოკრატიულია თუ როგორი არის მეხუთე კოლონა, სხვა ქვეყნა ეხა ლონჯარი არის სხვა ქვეყნის ინტერესების გამტარებელი, ხო? მე ხო არ ვიძახი რომ ის ცუდია თუ კარგია, არ ვკამათ, მაგრამ ის არის რაღაცა კონკრეტული თქვათ, რაღაც გეი კარტელების ინტერესების გამტარებელი საქართველოში. ხო არ მალავს ამას რა, რაღაცას ისაც კი არ ვიძახი და საქართველოს ინტერესები მისთვის მეორე ხარისხოვანია. თავარი აი ეს ინტერესი გატარდეს, ხო? რა ის იღებს გრანტს და საკმაოდ სოლიდურ თანხებს, ხო? აგერ ერთმა გააჟღერა რომ საქართველოში 5 მილიარდი დავხარჯეთო ხო? ნუ შეკითხვაზე რომ ამ 5 მილიარდიდან ერთი ქარხანა გვანახეთ ან თუნდაც ერთი აი სპიჩკი საჩხრეკი კბილები საჩხრეკი სპიჩკი ზღერი აი რაღაცა რა გაკეთდა ხო? არა ეს თანხები ჩაიდო იგი პასუხობს პირდაპირ დემოკრატიის განვითარება რა არის ხო ლომჯარიები ხო ბევრი ლომჯარიები მივიღეთ აი მართლა ვიძახი რა რომლებიც გეუბნებიან რომ გეი აღვები სანამ რუსთაველზე არ გაივლის და სანამ სულყოლან გეები არ იხტუნავენ არ იქნება ეს ქვეყნა ეკლესიებში და ყველგან სულ სადაც სულ ყველაფერს ცისატყლის ფერად არ შეხვდებათ არ იქნება ეს ქვეყნა დემოკრატიული ხო ხო და ხა ნაბადად იმ 5 მილიარდს მე ნუ დამაყვედრეთ რა ეს 5 მილიარდი დააყვედრე იმ შენ ენჯოებს რომ ჩემს თანამი ვერ მოსპეს ჯერ რა და კიდევ არსებობთ ხო
და ლონჯარი არ არის ქვეყანა და თოფურიები რაც არიან რა ქვეყანაზე რა აი საბედნიეროდ ეხლა სიმბოლო გასკეალოში ლონჯარი არის კოლონა და მეორე არის საქართველოს ხელისუფლება და ხელისუფლების ნაბიჯები ამ მიმართულებით თქვენ აღნიშნეთ თქვენი დამოკიდებულება რიგ საკითხებთან დაკავშირებით ევროკავშირის კანდიდატთან დაკავშირებით საკმაოდ არაპოზიტიური არის და არ გაქვს პოზიტიური მოლოდინები თუმცა მეორე არის მეხუთე კოლონის მეორე ნაწილი არის საქართველოს ხელისუფლება და გადადგმული ნაბიჯები თქვენ ხედავთ საქართველოს ხელისუფლების მოქმედი მართველი გუნდის მხრიდან იმ ნაბიჯებს გადადგმულს რაც ევროკავშირის კანდიდატის სტატუსამდე მიიყვანს ქვეყანას. ერთი არის იმათი ხელისშემშლელი ფაქტორი და გეთანხმებით ამ ნაწილში სრულად რომ ყველაფერს აკეთებდნენ ეს ადამიანები, პირადად ჩადიოდნენ, პირადად ეუბნებოდნენ ევროდეპუტატებს ეუბნებიან და ასე კარდაკარდ ადიოდნენ ჩვენი საკითხი რომ განიხილებოდა რომ ქვეყანას ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი არ მიიღო. ამაში სრულად გეთანხმებით, თუმცა ხელისუფლების როლი რამდენად დიდი არის ამ პროცესში და რამდენად ხედავთ ერთი ჯაჭვია, ჯაჭვის ერთი პრობლემა, ხელისუფლება არის უფრო და სუსტი. ხელისუფლება აკეთებს იმას, რისი გაკეთებაც არ უნდა, იმიტომ რომ შიში აქვს, რომ არ დაამხო და დასავლეთს უკვე ეს მეხუთე კოლონა იმდენად ძლავრია და ეს ენჯოი იმდენად ძლავრია, რომ შოს არ არიან იმ შესაძლებლობისგან, უბრალოდ ძალიან ახლოსაც არ არიან, ხა იმდენად რომ დაამხო ხელისუფლება. ამიტომ ხელისუფლება იძულებულია დრო გამოშვებით აკეთოს ის რისი კეთება ცრულებითაც არ უნდა. და ეხლა მაგალითისთვის მოუყვან აზერბაიჯანში, ხო, ნუ თქვათ გეების უფლებები, სიტყვაზე ეს გეებს არ გადავეკიდებ, არა, ნუ მაინდა ეხლა ის ერთ-ერთი სიმბოლოა, ხო, რასაც ვთხოვენ, რომ წინა პლანზე გამოვიტანოთ. ეხლა მე ჩემთვის შეიძლება ბავშვი უფრო მტკივნეულია, ვიდრე ვიღაცა გეის საწოლის პრობლემები. რა მართლა არ არის მტკივნეული და არაფერს არ ვეჩი, მაგრამ არ მაინტერესებს რა იმის პრობლემები და აი ბავშვში ეს მაწუხებს და მაინტერესებს და ძალიან წუხვა და მინდა რომ ეს ესე აღარ იყოს რა. ხო და აზერბაიჯანს ახლა რომ მოინდომოს ევროკავშირის წევრობა, დამიჯერე რომ ჩვენზე უფრო სწრაფი ტემპები ჩევა. და ნუ ახლა აზერბაიჯანული დემოკრატია, ნუ არ არის. ხო და აი რატომ? აი ამ კითხვას ხო? რასაც აბედინებ, რასაც აბედინებ, ხო? და რასაც რის საშუალებასაც აძლევ, იღებ იმას ზუსტად რა. რასაც ჩვენი ხელისუფლება, სუსტი ხელისუფლება, სისუსტის გამო იმ ნაბიჯებს გავდა ყველაფერზე თავს ხვის და პავილიონის ეს ვიღაცა გათახსირებული იმდენად რომ ლიტვის სეიმში ცხვა, აი მართლა ვიძახი. ლიტვის სეიმ შეცხვა. კი, ოფიციალური განცხადებაა. ადამიანს უცხო შეიძლება აღარ გაევა, უღალაპარაკო საქართველოსიო, რა უბუაბუჭო ქართველებს და ლიტველებს მართლა მეგობრული ურთიერთობა ზოგი მართლა ყავს ლიტველი მეგობრები, ეს არ ვიღოთ უცხო და სულ უნდა მოთქი რა, რა დაგიშავეთ რა და ჩვენ რა შუაში ვართ რა უცხო. რა და სეიმ შეცხვდა და საქართველოსი ვერ არ გამოდა ეს პატარა რაციაკი ლიტველი ბავში ჩამოდის აქ გასაღების ტრიალი და გვასწავლის ქართული ცხოვრების წესს და რა თვითონ და რატო ხო არ გონია რომ რამე აწუხებს ან ქართული დემოკრატია აწუხებს ან ქართველი გეები აწუხებს ფუძინებს ამას და ვიზარციკლავს რასა დაუტოს იმას ლაპარაკებს ხო არ გონია ბატონო ახას ბატონო ამ კოსტამ მინდა გადაიგოს აუხობ სერიოზულად იმის ნაპირად რომ აი ესე მოუკიდოთ ხელი და მართლა ნუ ეხლა ძალადობას არ მოხდაგებ მაგრამ კანონის ძალით, როგორც თქვა, სოხუმში ჩასულ ადამიანებს ეგზალებათ და ძალიან სწორადაც ვიესადებიან. კანონის ძალით აეგზალოს აქ შემოსულ ამისთან და გარეწრებს. ეხლა ბაპატიოთ ეს მოპარული პური ვიღაცას ქონება წაართვეს. ნაციონალა მერე ამ პური პავილიონის გადაუხადებს, ხო? იმ პავილიონის რა როგორ უნდა მიტყას აქ მუშტებინე. ბატონო ამკას არ მინდა გადავიდე. ბატონო ამკა, მე მინდა აი ლოგიკურად გავყვეთაი ამ ჯაჭვს. და ბატონო მალხაზმა ჩამოთვალა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, სადაც უამრავი პრობლემაა და ბევრი ისეთი პრობლემა, რა პრობლემაც უკვე დაძლეული აქვს საქართველოს. მათ შორის სასამართლო სისტემის ინდექსით ყველაზე რთულ მდგომარეობაში ქვეყანა არა მხოლოდ ევროპაში, აი მსოფლიო მასშტაბითაც პოლონეთია, ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი სახელმწიფოა აღმოსავლეთ ევროპაში და მას აქვს ძალიან ბევრი პრობლემა გნებავთ სასამართლოს დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით ან ხარისხიან გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. ნუ არაფერს ვამბობთ კორუფციაზე და კორუმპირებული სახელმწიფოები ბატონო მალხაზმა უკვე ჩამოთვალა და ასევე ვისაუბრეთ ალბანეთის მაგალითზე, რომელიც ჯერ კიდევ ბევრ პრობლემას ქმნის მთელს დასავლურ სამყაროში ბევრი იმ კრიმინალური მოქმედებების გამო, რომელიც ალბანეთი და კოსოვო არის ფაქტიურად მოქალაქეები აკეთებენ და ჩადიან ევროპაში და ასევე თუ გავითვალისწინებთ მათ შორის იმას, რომ ევროკავშირის წევრი პრაქტიკულად 90% სახელმწიფოების ქრისტიანული ტრადიციებზე დაფუძნებული სახელმწიფოები, ალბანეთიც კიდე უფრო მეტ დამატებით კითხვის ნიშნებს. იუგოსლავიის კონფლიქტი, სადაც არის ცოტა მუსულმანები. დიახ. აი რატომ ვსვამ ამ კითხვას იცით, რომ ყველა პარამეტრით უკრაინასა და მოლდოვაზე წინ კი არა. ბევრ ევროპულ სახელმწიფოზე წინ უნდა ვიყოთ. და როდესაც ბატონი მალხაზი საუბრობს, რომ
ჩვენზე ბევრად უკან დგომს ბევრი სხვა პარამეტრით. Მე არ გულისხმობ ეკონომიკურს. აზერბაიჯანს მეტი შანსი აქვს გახდეს ევროკავშირის წევრი, მაშინ ჩვენ ეს შანსი რატო არ გვაქვს? მარტო იმიტომ, რომ ხელისუფლებების სრულ მორჩილებაში არიან, თუ უბრალოდ საქართველოს მაშინ რა ხდება ამ მიმართულებით? Სრული მორჩილების გამო, რა მორჩილებაში იყვნენ ხელისუფლებები, მე ვფიქრობ, მაშინ უფრო მეტად უნდა დავახლოვებოდით ამ ორგანიზაციებს, ხო, თუ ყველა სრულს უსრულებდით. Და თუ არ უსრულებდით, არ შეუსრულებია არც მაგალითად პოლონეთს, რომელსაც ყოველწლიურად სწავენ, რომ სასამართლო სისტემა გააჯანსაღოს, მაგრამ ამ ორგანიზაციის წევრია. Ორბანი, რომელიც კატეგორულად ეწინააღმდეგება ბრიუსელიდან წამოსულ დირექტივებს, მაინც უნგრეთი ევროკავშირის წევრი სახელმწიფოა და მიიღეს ბოლო წლებში სახელმწიფოები, რომლებიც ამას ნამდვილად არ იმსახურებდნენ. Რა ხდება მაშინ საქართველოსთან მიმართებაში? Და რატო ვიჩაგრებით მაშინ? კიდევ ერთხელ მინდა გიორგი ვთქვა, რომ ეს არის პოლიტიკა, არის როგორი მოსემულობა, იცით, არის საჯარო პოლიტიკა, ტრანსპარენტული, გამჭვირვალე და არის კულუარული პოლიტიკა, რომელიც დაუშვათ არ ჩანს, მაგრამ მუშაობს კულისებში, ხო, როგორც ახლა გამოჩნდა უკრაინა რუსეთის ომთან დაკავშირებით, თურმე ამ თვეების განმავლობაში ხვდებიან ერთმანეთს უშიშროების წარმომადგენლები უკრაინის, რუსეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების. ხა აზერბაიჯანის მომენტთან დაკავშირებით მინდა გიორგი გითხრა, რომ ან ყველაფერი ევროპა მთვალე დახუჭა აზერბაიჯანზე, რაც მან გააკეთა. აზერბაიჯანი ყველანაირი ინდექსით არის, რა ვიცი, ჩამორჩენილი კორუმპირებულობა, მასმედიის არათავისუფლება, პოლიტპატიმრებულობა. რატო გააკეთეს? ფონ ლაიენის განცხადებები გაიხსენეთ, რამდენიმე თვის წინ ჩავიდა. ჭირდება ევროპას ახლა აზერბაიჯანი. ჭირდება თავისი ენერგომატარებლების და რესურსების გამო. არა იმიტომ, რომ მან შეუძლია ახლა ჩაანაცვლოს რუსეთი გამორიცხულება. მაგლოკით, ბატონო მალხაზ, ბატონო მამკო, საქართველოს ჭირდება აზერბაიჯანი. როგორ წაიღებს? ეს არის ორმაგი დამოკიდებულება და მათი სტანდარტები პოლიტიკის, საერთოდ არის პოლიტოლოგიაში და პოლიტიკურ მეცნიერებაში ორმაგი, ანუ ამერიკას ვაქო თავისი შინაგანი და დემოკრატია და გარეგანი, ანუ ის რაც იმ ეტაპზე თulis საჭიროდ პოლიტიკური კონექტურის გათვალის იმას აკეთებს. საქართველოს ამ ეტაპზე არ ზის ამათ. მაკრონმა პირდაპირ გითხრა, ნუ მეტი რაღა უნდა თქვას ახლა. ეტალიანები მახსენდება, ჩვენ დიპლომატები, ჩვენი ენა გვაქვს. თქვა ამკაცმა თავისე, რომ შენ არ აღიქმები, არ არის საქართველოს ევროპა რა. ამ ეტაპზე არ ჭირდება საქართველოს. სწორია მალხაზი, უნდა ივაჭრო პოლიტიკურად, უნდა გაცოცხლდე, უნდა იმოძრაო, უფრო დინამიური უნდა გახდე. შენი პოლიტიკი, შენი დიპლომატია, თავი უნდა შეახსენო, მაგრამ ჩვენ ყდრები არაფერს არ ვაკეთებთ, ხო? არ შეიძლება მარტო ევროკავშირი, ნატო არაერთხელ გვითქვია, რეგიონალური პოლიტიკა უნდა გაცოცხლეთ. ორი მონსტრი მეზობელი ყავს, რუსეთი და თურქეთი, ხო? ამათთან ლავირების პოლიტიკა, იქეთ ირანია, რომელიც გარკვეულ პრეტენზიებს აცხადებს და აქვს სერიოზული პრეტენზიები კავკასიაზე და ყველაზე მთავარი და ნიშანი, აი ძალიან საშიში პრეცედენტი მოხდა და ნიშანი მოხდა რუსეთმა, რომელიც ამდენი საუკუნის განმავლობაში უკვე თურქეთი შემოუშვა კავკასიაში. ეს ხალხო არ არის პატარა საქმე რა. თურქეთი, რომელსაც რუსეთი 4 საუკუნე ებრძოდა და გააგდო კავკასიიდან, აზერბაიჯანის მხარდაჭერით ნახეთ, უკვე ფაქტიურად თურქეთის გავლენა შემოდის ევროპაში, ევროპა და დაუშვათ კავკასიის რეგიონში. და ყველაზე საშიში რა არის, იცით? თუ მოხდა პოლიტიკური გარიგება, არც ეს არ არის გამორიცხული. ჩვენ რო გაგვდეს სავაჭრო საგანი რუსეთსა და თურქეთს შორის და მოხდა ისე, როგორც რუსეთმა გაუკეთა სომხეთს, ხო? დახუჭა თვალი და ესეც, ხო, ესეც, ხო, ამაზეც ხო უნდა ვიფიქროთ ჩვენ. ხომ შეიძლება ესეთი პრეცედენტის მოხდეს? კაცი შურმა არის ეს, როდესაც 2008 წელს ომი დაიწყო, ლამის ფეხით ჩავიდა ერდოღანი იმასთან, რა ქვია, მედოდევთან. და პოზიციები ნახა, თუ შენ დაუშვოთ რაღაცა ისეთი იქნება და ისე. თუ მიგაქ სამხრეთოსები და აფხაზეთი, მე აჭარა გამატანე. ხო, აი ბოდი პირდაპირ თქვა, აქ არ იყო სამხრეთები, დიდი ბოდიში, ბაბა მამგა. აი ზუსტად ომი დაიწყო 2008 წელს. ნახევარწუთი გვაქვს. 10 აგვისტოს უკვე გადაფრინდა ის თურქული დელეგაცია 25 კაცი შემადგენლობა. რაზე იყო საუბარი? აქ არ იყო აჭარა გამატანე, აჭარა როგორ უნდა გაატარო? არა, აქ იყო საუბარი. ერთ საშინაო სიტყვას ვიტყვი რა. რუსეთ-თურქეთის საზღვარი სადგაიდიდა. ხო, რასაც არსებობაზე იყო. მაგას უძახო. რუსეთ-თურქა აქ არ იყო, აფხაზეთი და საბაჭაბლო. მართალია. თურქებმა გადაწყვიტეს რუსეთ მთლიანად აპირებდა საქართველოს დაპყრობას, გადაწყვიტეს და ერთადერთი რაც აწუხებდათ მათ, მათი წილი საქართველოს რა იყო და აი საზღვრისთვის ჩაებდნენ. ეს არ არის დამალული რა. არ არის ამბობ. ეს არის დამალული, ახლა გამოჩნდა და პირდაპირ უთხრა და ისო კითხვა, სად აპირებს საზღვრის გავლენას? ეს ამაზე იყო ლაპარაკი, უკვე სწორია მალხაზი, ხო? თუმცა საქართველოს საზღვრები გადის ფსოულზე, როკის გვირაბზე და აჭარაში სარკოკავშირთან და ეს მინდა ჯერა და ესე უნდა იყოს. ძალიან მოგვიწონს ბატონო. დიდ ოჯახში შედიხარ, ხო? შენი კულტური ტრადიციის იდენტობით, შინაგანი კონსტიტუციი და სხვადასხვა პარამეტრებით უნდა შეხვიდე. და იქ შენი იდენტობა დაისვა. შენ თუ ეს ყველაფერი დაკარგე, რა აზრი აქვს, ხო?
Ai mai zis un avipicrot. Eurocaușe și gaieta de baieti, cu pozitiv, urmă. Negativ, urmă, hare, biți hoare. Ha, tu ți-a dat să-mi hoare ca oricum ești unde dai hoare. Amitom, acari diplomatia, să-mi hoare să-mi hoare să-mi hoare. Rad Sergio Robit, sam tu harot, cartul sa, hem, tipul sa, argamo, distore. Mi-a absolut urat, uite, am văzut, uite, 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 economicul ăsta colază zilier, consulă ce izlava vaccinul de sacartolo, da sau le tagno sau le tisada, ci tu le sam hrătis ga sacarze. Cu arguna, gmert, mai zidi alurim de bareoba, magram. Sam zuharot, tragicul ăsta guihteba holme, ce nu este bareoba. Didi magloba, baton mamucas, baton malhas. Da, cu elodet, zustate, tu ce pierde pe retarșivart. E, hautul ăsta, tau și nu, uite, capul.